აჟიოტაჟი, რომელიც არსებობს მაესტროს ირგვლივ, არ უნდა გახდეს ჟურნალისტებისათვის, ამ შემთხვევაში საინფორმაციო საშუალებისათვის ხელშეშლის მიზეზი და შესაბამისად ზუსტად იმ მდგომარეობიდან გამომდინარე, რომ მაესტროს ჟურნალისტები ჩვენს დაპირისპირებაში შესაძლებელია აღმოჩნდნენ ძევლების შოუში, შესაძლებელია რომ ჩვენი დაპირისპირების გაგრძელება გამოიწვიოს საინფორმაციო საშუალების კოლაფსი. დილით მე შევთავაზე დამფუძნებლებს, რომ მოიხსნას ბლოკირება იმ ტერიტორიის იმ ნაწილის, რომელიც ბლოკირებულია, მამუკამ დატოვოს ეს ტერიტორია და დავსხდეთ მოლაპარაკების მაგიდასთან უკვე მათი სახით და ჩემი წარმომადგენლის სახით. ეს არის წინააღმდება, რომელზეც საპასუხო წინააღმდება გააკეთა მამუკამ. მე მქონდა ასევე შეხვედრა რამდენიმე დამფუძნებელთან და საუბარი ამ თემაზე. ჩვენ მოძრაობთ სწორი მიმართულებით. არის დიდი სურვილი ჩემი მხრიდან განსაკუთრებით შემიძლია ხაზი გაუსვა და გარკვეული ჯგუფის დამფუძნებლების მხრიდანაც მე ვხედავ რომ არის ინტერესი ამ თემის. მამუკა გლონტის განცხადებები ზუსტად ამ ინტერესის, ამ სურვილის ნაწილია. ეს არის პოზიტიური პროცესი, მიმაჩნია რომ ჩვენ სწორი მიმართულებით. ანუ გლონტი დათანხმდა გამოსვლა კონკრეტულად. გლონტი დათანხმდა გამოსვლა. კონკრეტულად შემიძლია მამუკა გლონტი გამოვა გლონტი, ანუ როგორია მისი პოზიცია და თუ არ დატოვა მაშინ რა? თუ არ ჩემი პოზიცია არ დამთავრებია. ანუ თუ ეს არ გახორციელდება, ასე გაგრძელება დიდხანს შეუძლებელია. ჩვენ გუშინ ღამე განვახორციელებთ ყველა საშუალების, ჩვენ მქონდა ყველა საშუალება რომ ბლოკირება მოგვეხსნა ტექნიკური საშუალებების გამოყენებით და აღვედგინა სრულფასოვანი მაუწყებლობა, მაგრამ არ გავაკეთეთ ეს, იმიტომ რომ არ მიგვეცა იგივე ჟურნალისტებისათვის, იქნებოდა საზოგადოებისათვის თუ დამფუძნებლებისათვის არა კონსტრუქციულობის მაგალითი. თუმცა ასე დიდხანს გაგრძელება არ შეიძლება, ამიტომ ჩვენი პოზიცია არის რომ ეს ჩვენი წინააღმდება პარალელურად მოიცავს მეორე მხრივ ჩვენს პოზიციას, რომ აუცილებელია თუ ეს შეთანხმება ვერ მიიღწევა უახლოეს მომავალში, დღის განმავლობაში ჩვენ მივიღებთ იმ საქმიანობას განვახორციელებთ, რომელიც უნდა განვახორციელოთ, ანუ აღვადგენთ სრულფასოვან მაუწყებლობას და ბლოკირებას მოვხსნით. მოიხსნება ბლოკირებული სეგმენტი, რისთვისაც საჭირო იქნება ტექნიკური საშუალების გამოყენება. ტექნიკური საშუალებების ბლოკირება როგორ უნდა გაიხსნას? ჟურნალისტები უნდა შევიდნენ, არის გაიხსნება. ძალისმიერი მეთოდების აპირებს ამას შეიძლება მოხდეს ინსტრუმენტით, რომელიც კარს გააღებს. მაგალითად ძალისმიერი ინსტრუმენტები არსებობს, ეს არის ძალაყინი, ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც დამფუძნებელმა თუ არ დატოვა ოთახი ამ შემთხვევაში. უნდა მოიხსნას, ანუ ძალისმიერი მეთოდით ჩვენ გლონტის პოზიცია როგორია იქ გითხრა? ძალისმიერი მეთოდით ჩვენ არ ვსაუბრობთ. საუბარი არის იმაზე, რომ პრობლემა უნდა გადაწყდეს მოლაპარაკების გზით, მაგრამ თუ ვერ წყდეს მოლაპარაკების გზით, უახლოეს მომავალში, ანუ ხასუსობის უახლოესი მომავალი არის მაქსიმალურად შემჭიდროებული ვადები, მაუწყებლობა სრულფასოვანი უნდა არის. ეხლა გავაგრძელებთ. რაზე შესაძლებლად ამაზე შეგვიძლია ჩვენ გვაქვს ეხლა პროცესი, ჩვენ გვაქვს ეხლა მოლაპარაკების პროცესი, რომელიც არ დამთავრებულა. როცა დამთავრდება ეს პროცესი, სიამოვნებით, კარგად თუ დამთავრდება და მე ეჭვი მაქვს, რომ ამის სურვილი ორივე მხარეს გვაქვს. და იმედი მაქვს რომ ჩვენ მივახცევთ კომპრომისს ამ ნაწილში არ არის საუბარი იმაზე რომ ჩვენ მივახცევთ კომპრომისს ასე ვთქვათ მოლაპარაკებაში რომელიც ბევრად უფრო რთული მეჩვენება ვიდრე თქვათ აი ამ ნაწილის გადაწყვეტა იმიტომ რომ ჩემი მხრიდან ყველანაირი სურვილია რომ აი ეს მდგომარეობა რომელსაც ახლა დღეს ის ხალხი იმყოფება რომლებიც არაფერ შუაში არ არიან ამ ისტორიაში მათ ეშლებათ მთელი საქმიანობის განხორციელებაში რომელიც ხას უსვამთ ჩემი მიზეზით არ შექმნილა შეიქმნა დამფუძნებლების ასე ვთქვათ არაადეკვატური მოქმედების შედეგად ეს უნდა მოიხსნას. ლევან ჩიკვაიძემ განაცხადა რომ საია უნდა ჩაერთოს მმართველობაში. როგორ წარმოგიდგენიათ საია? მედიატორობაში. კი, ეს იგივე ჩემი პოზიციაც ეს იყო. არა საია, კონკრეტულად ნებისმიერი ავტორიტეტული სამოქალაქო ორგანიზაცია, სამოქალაქო საზოგადოების წარმოადგენელი. თუ სურვილი არსებობს, მე წარმოვიდგენი ასე, რომ არსებობს საკითხები, რომელიც არის კომპეტენცია სამართლის მცოდნეების, იურისტების, არსებობს საკითხები, როცა არის გარკვეული ნდობის ფაქტორი, ანუ არის თემები, რომლებიც გადადის სამართლებრივ ჭრილში, სადაც საია, როგორც მომრიგებელი ვერ გამოვა. საია ამ შემთხვევაში არასამთავრობო ორგანიზაცია. აქ იმუშავებენ იურისტები. არის ბევრი დავა, რომელიც შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს.